არჩევნების პირველ ტურში მოსახლეობის დაბალი აქტივობის გათვალისწინებით ხმების 38.64% სალომე ზურაბიშვილმა მიიღო, 37.74% გრიგოლ ვაშაძემ. წინასწარი შედეგების გამოცხადება ორივე შტაბში აღნიშნეს. ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატს წარმატება პირველად ოკუპანტის ენაზე რუსმა პიარ ტექნოლოგებმა მიულოცეს. სალომე ზურაბიშვილს კი შვილებმა ფრანგული აქცენტით. Თქვენს ყურადღებას ორმაგ სტანდარტზე და რუსი პიარ ტექნოლოგების შესანიშნავ შვიდეულზე შევაჩერებ. ისინი ნამდვილად იმსახურებენ აღიარებას. ვაშაძის საარჩევნო კამპანია ისე წარიმართა, რომ პრორუსულის იარლიყი არამას არამედ მის მთავარ კონკურენტს მიაკერეს. მეტი თვალსაჩინოებისთვის ორივე კანდიდატის ბიოგრაფიიდან რამდენიმე დეტალს გაგაცნობთ და შემდეგ დასკვნა თავად გააკეთეთ. გრიგოლ ვაშაძემ 1991 წელს წარმატებით დაამთავრა მოსკოვის სახელმწიფო საერთაშორისო ურთიერთობების ინსტიტუტი. საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტი 1981-88 წლებში მუშაობდა საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სამინისტროში საერთაშორისო ორგანიზაციების განყოფილებაში, შემდგომ კომისიისა და ბირთვული შეიარაღების განყოფილებაში. სალომე ზურაბიშვილმა კი 1972 წელს დაამთავრა პარიზის პოლიტიკურ მეცნიერებათა ინსტიტუტი, 1973 წელს კოლუმბიის უნივერსიტეტი, ხოლო 81 წელს პარიზის სახელმწიფო მართვის ეროვნული სკოლა. დიპლომატიური კარიერა დაიწყო 1974 წელს რომში, საფრანგეთის საელჩოს მესამე მდივნის თანამდებობით. ნახეთ რუსული ფაქტორი ვაშაძის საპრეზიდენტო გზაზე. ვიტალი შკლიაროვი, მაქსიმ კაცი, ირინა პრავნიჩენკო, ვერონიკა ბურენკოვა, ანა კუზნეცოვა, ვიქტორ სემენოვი, ევგენი რეშეტნევი. ეს პიარ ტექნოლოგების შესანიშნავი შვიდეულია, რომლებსაც წლებია კარგად იცნობენ რუსულ პოლიტიკურ ისტებლიშმენტში. შკლიაროვი ბოლოს რუსეთში ქსენია სობჩაკის საარჩევნო კამპანიაშიც კონსულტანტის სტატუსით მონაწილეობდა. ოკუპანტი ქვეყნის საპრეზიდენტო არჩევნებში ჩართული პიარ ტექნოლოგი და მისი გუნდი დღეს ღიად გაცხადებული პროდასავლური გაერთიანების საპრეზიდენტო კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის წინასაარჩევნო კამპანიას ხელმძღვანელობს და მის პოლიტიკურ სტრატეგიას წარმართავს. ესერი არიან რუსულ პოლიტიკურ არჩევნებსა და ესტაბლიშმენტთან აფილირებული ადამიანები, რომლებიც დიდი ხანია ამ საქმეში მონაწილეობენ. თავისთავად პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ რა საჭიროა ოკუპანტი ქვეყნიდან მოწვევა ისეთი ადამიანების, რომლებიც ამ ქვეყნის პოლიტიკურ პროცესებში არიან ჩართულები და არ გამოვრიცხავ, რომ ისინი არიან ასევე დაკავშირებული გარკვეულ სპეცსამსახურებთან რუსეთში. ისინი მხარს უჭერდნენ ერთ-ერთ კანდიდატს, ეს გახლავთ ქსენია საბჩაკი, რომელსაც ვთქვათ დამოუკიდებლობა რეალურად კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა არაერთხელ და რუსეთის ოპოზიციურ წრეებში არანაირ ეჭვს არ იწვევს, რომ ეს კანდიდატი იყო თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, მართული მოქმედი პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ. როდესაც ქვეყნის მთავარი გამოწვევა დარჩეს რუსეთისგან დამოუკიდებელი და ამავდროულად გადარჩეს, გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელს კანდიდატს ეგრეთ წოდებული რუსული უპირატესობა არ დაუმალავს. შკლიაროვმა წინა საარჩევნო კამპანიის დროს RTVI-სთან ინტერვიუში ღიად თქვა, რომ საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობის სტაჟი ვაშაძისთვის კარგი გამოცდილებაა. ამ მიმართულებით გრიგოლს ძალიან კარგი გამოცდილება აქვს. ის მუშაობდა რუსეთში და დიდი ხანი იმუშავა საბჭოთა ნომენკლატურაში. თუმცა არ მგონია, რომ რუსეთის ფაქტორს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. საქართველოსთვის რუსეთი რჩება ერთი მხრივ საექსპორტო ბაზრად, თუმცა ამჟამად შიდა პრობლემები უფრო მნიშვნელოვანია: უმუშევრობა, სიღარიბე, ინფლაცია. ასე რომ არ ამგონია ამ არჩევნებში რუსეთი მთავარი ფაქტორი იყოს. А вот всё-таки Бидзина Иванишвили этот Бидзина Иванишвили, рухи кардинали, რომელიც მართავდა ყოველას, რომელსაც უზარმაზარი რეიტინგი ჰქონდა 2012 წლის არჩევნებამდე და დღემდე მოსახლეობის მხარდაჭერა აქვს. ამ ფენომენს როგორ გაუმკლავდებით? ფიქრობ, ამ ფენომენს მალე ბეჭებზე დავდებთ. ფაქტია, რომ პიარ ტექნოლოგების შვიდეულმა დამკვეთებისგან მიღებულ დავალებას თავი წარმატებით გაართვა და ურთვიანი საარჩევნო კამპანია ისე წარმართა, რომ პრორუსული იარლიყი და ისრები კონკურენტი კანდიდატის მხარეს გადაისროლა. როდესაც ადამიანი, რომელიც თავისთავად ასახებს რუსული კულტურის ნაწილად, რუსულ სამყაროში კლიერ ინტეგრირებულ ადამიანად ისიც და მისი ოჯახიც, და ამას არ მალავენ, და ამაში ერთის ხრივ შეიძლება არც არაფერი არ იყოს ცუდი, მაგრამ ცუდი ის არის,
რომ ორმაგი სტანდარტით ეს ადამიანი თავის კონკურენტს, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს რუსულ სამყაროსთან, რომელიც მთელი თავის შეგნებული ცხოვრება ებრძოდა საბჭოთა ოკუპაციას, რომელიც რუსულად საერთოდ ვერც ლაპარაკობს და სწორედ ინგლისურად ელაპარაკებოდა სერგეი ლავროს, როდესაც გააყვანინა მას ჯარები საქართველოდან, აი მას აბრალებს რუსეთის აგენტობას. ანუ ეს არის გადაბრალების ტექნოლოგია. ვფიქრობ, რომ ეს სრულიად საკმარისი პირობა იმისთვის, რომ უბრალოდ ძალიან სერიოზული კითხვა დაუსვას ნებისმიერ ადამიანმა საკუთარ თავს, რა გადაწყვეტილებას იღებს, როდესაც ამ ადამიანისთვის მხარდაჭერას გეგმავს და მისთვის ხმის მიცემას აპირებს. არ შეიძლება, რომ ეს კაცი გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ არც ის არ შეიძლება, რომ ის ქალი გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. თავად ვიტალი შკლიაროვი, საბჭოთა დიპლომატიური სკოლიდან წამოსული კანდიდატის საარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი, ამბობს, რომ პირველი ტურის შედეგი არა მისი ხერხების, არამედ ამომრჩევლის დამსახურება, რომელსაც ხელისუფლების მისამართით პროტესტის გრძნობა გაუჩნდა. საერთაშორისო ცოდნითა და გამოცდილებით მე ვეხმარები ინფრასტრუქტურის შექმნასა და მოწყობაში, ექსპერტებსა და IT-სთან ერთად, იმისათვის, რომ არჩევნები იყოს სამართლიანი. თუმცა რა თქმა უნდა, ყველაფერი ქართველი ხალხის გადასაწყვეტია. მე არ ვცდილობ რაიმე გავლენის მოხდენას მათზე. მე ქართულიც კი არ ვიცი. მე უბრალოდ ჩემს ექსპერტებთან ერთად, რაც შემიძლია, ის არის, რომ დავეხმარო ნებისმიერ კანდიდატს. ჩემ პლატფორმაც გვაქვს შექმნილი, რომელიც ნებისმიერი ადამიანისათვის წარმატების გზა. მე კარგად ვიცი რუსეთი როგორ მუშაობს და კრემლი როგორ იყენებს თავის ძალაუფლებასა და გავლენებს. ამიტომაც ვცდილობ დაუპირისპირდეთ რუსულ პროპაგანდას მთელს მსოფლიოში. გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო კამპანიის პიარ კონსულტანტთან ინტერვიუ არაერთი მცდელობის შემდეგ შედგა. ნაციონალური მოძრაობის პრესამსახურმა შეხვედრა რამდენჯერმე გადაგვიდო. უარიჯერ შკლიაროვის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მივიღეთ. გვითხრეს, რომ პიარ ტექნოლოგს მაღალი წნევა ჰქონდა და შეხვედრაზე დილი დაგვიბარეს. დანიშნულ დრომდე 10 წუთით ადრე შეგვატყობინეს, რომ ჩაწერა ისევ გადაიდო. ამჯერად გაურკვეველი ვადი, თუმცა ვიტალი შკლიაროვი გრიგოლ ვაშაძის შტაბში დაგხვდა. ჩვენი დანახვა მისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. That's why we asked to run today. Can we move it? Because we have an event. But you told us to come. I know, but now I have. I know. I had this interview. Now I have to run. I'm sorry. Yes, but is it fair? We are running 2 days. We have a huge event in Kutaisi today. I have to run. But maybe you have 2 minutes. Just we have just 2 questions. Let's do it tomorrow. The day after tomorrow, I have to run today. I'm sorry. მოგვიანებით შკლიაროვმა ჩვენთან შესახვედრად მაინც მოიცალა. პარტიამ თავად მოითხოვა ინტერვიუ ინგლისურ ენაზე ჩაგვეწერა, რაც პიარ ტექნოლოგმა თავად ამერიკული ცხოვრების გამოცდილებით ახსნა. ხანდახან ინგლისურად ვაძლევ ინტერვიუს, იმიტომ რომ მე ვცხოვრობ ამერიკაში. ინგლისური ჩემი მეორე ენაა, მეორე კულტურა. ჩემი ოჯახი, ცოლი და შვილები ამერიკელები არიან. რაც შეეხება არჩევნების გამოცდილებას, მე ოპოზიციის არჩევნების ექსპერტი ვარ. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთმა დაიწყო სხვადასხვა ქვეყნის არჩევნებში ჩარევა. მე იმის სპეციალისტი ვარ, როგორ უნდა ებრძოლოს ხალხი პროპაგანდას არჩევნების დროს. მეორე ტურში უფრო მეტ ტექნოლოგიას გამოვიყენებ და უფრო დაკვირვებულები ვიქნებით. მე ვფიქრობ, ვეხმარები საქართველოს, რადგან ვიცი, რომ ცდარი ინფორმაცია და რუსული პროპაგანდა მუშაობს. პოლიტიკურ ოპონენტებზე მოღალატის იარლიყის მიკრა ყოფილი მართველი გუნდის ჩვეული პრაქტიკაა. ნაციონალური მოძრაობისთვის რუსეთუმე ხდებოდა ყველა, ვინც დაშვებულ შეცდომებზე კითხვებს ღიად დასვამდა. ამ თემაზე ტიმ სებასტიანთან თავის მართლება მიხეილ სააკაშვილსაც მოუწია. თქვენ მას ცილს სწამებთ მხოლოდ იმიტომ, რომ მან თქვა, რომ არსებობდა პასუხგაუცემელი კითხვები 2008 წლის ომთან დაკავშირებით. თქვენ მას უპასუხეთ, რომ ყველა, ვინც ამბობს, რომ მოვაკითხების დასმის დრო არის მოღალატე და რუსეთის აგენტი. არა, არა, ეს არ არის ჩემი ტერმინოლოგია. მე ადამიანებს არ ვუწოდებ მოღალატეებს. რუსეთის მიმართ დამოკიდებულებაში თანაპარტიელებისა თუ პიარ ტექნოლოგებისგან განსხვავებით, ბევრად გულწრფელი თავად გრიგოლ ვაშაძეა. მას არასდროს დაუმალავს, რომ განათლება მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობათა სახელმწიფო უნივერსიტეტში აქვს მიღებული, უმაღლეს სასწავლებელში, რომელიც 1944 წელს დიპლომატიური კადრების მომზადების მიზნით დაარსდა. დასავლურმა მედიამ გიმოს აღმოსავლეთ ბლოკის დიპლომატიური ელიტის მოსკოვური ინკუბატორი Патурицкий шиарква. А что касается Министерства иностранных дел, то ты ведь советский мидовец, ты да. выпускник, Гимо. Страшно сказать, не к ночи будет сказано МГИМО.
Да, совершенно верно. Не надо так стесняться. Там иногда учились и приличные люди тоже. Нет, это... Я честно тебе скажу, что я счастлив, что я учился в этом институте. И должен тебе заметить, что тот объем знаний, который нам... Ну, те, кто хотел этот объем получить... которые нам дали в институте, мне пригодился и, наверное, пригодится все. Ну, скажи мне, разве это неправда, что МГИМО это, в общем, в определенной степени филиал конторы? Нет, абсолютно неправда. Абсолютно неправда. Это 76-го года, 81-го, я учился там, выпустился в 81-м году. У нас были блистательные совершенно профессора. Это еще был рассадник «Свобода мысли». Русули дипломатиури школис ормесамедзе мети Московис საერთაშორისო ურთიერთობათა უნივერსიტეტის კადრია. Მათ შორისაა, რა თქმა უნდა, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვიც. ГИМОსა და საბჭოთა კაგების შორის ტოლობის ნიშანი პოლონეთმა პირდაპირ დასვა და საგარეო უწყებიდან ამ უმაღლესი სასწავლებლის დიპლომის მქონე ჩინოვნიკები სახელმწიფო სამსახურიდან დაითხოვა. ბუნებრივია საბჭოთა პერიოდში სპეცსამსახურები ყველა უმაღლეს სასწავლებელში მუშაობდნენ ეგრეთ წოდებული ODR-ების სისტემით და მათ შორის მგიმოშიც ბუნებრივია რომ ამ პერიოდში მიდიოდა მათთვის საინტერესო კადრების შესწავლა, დამუშავება და ხშირ შემთხვევაში გადაბირება. აქ ექსპერტები, ანალიტიკოსები და ასე შემდეგ ამომწურავ პასუხს ვერ გაგცემენ. ამ დროს მთავარია ქვეყნის სპეცსამსახური სუსი, მისი კონდაზვერვის დეპარტამენტი, რომელიც უნდა სწავლობდეს ყველა მაღალი თანამდებობის პირს და მათ შორის იმ ხალხსაც, ვისაც პრეტენზია აქვს ქვეყნის ვთ პრეზიდენტობას. ოდესაც მუშაობ ისეთ პოზიციაზე, რომელიც არის პირდაპირ კაგების ნომენკლატურა, რასაკვირველი აქ შეკითხვები ჩდება მათ შორის გრიგოლთან მიმართ და კიდევ ესეც არ იქნებოდა არავითარი შეკითხვის საფუძველი და წინაპირობა, რომ არ ვიცოდეთ ძალიან ძიმე ფაქტი იმის თაობაზე, რომ თავად გრიგოლ ვაშაძე თავის გუნდის წევრებთან ერთად სააკაშვილის მეთაურობით გვარწმუნებდა, რომ რუსეთი არ არის ჩართული ამ კონფლიქტში და რომ ეს არის პროვოკაცია ოსების მიერ მოწყობილი, კოკოიტის მიერ მოწყობილი. ამ თემაზე ხაზგასმა უკვირს თავად პრეზიდენტობის კანდიდატს. პოლონეთისგან განსხვავებით კითხვები არ აქვთ ქართულ ოპოზიციურ სპექტრში. ეს ადამიანები არავის სამინისტროდან არ გაუშვია, უბრალოდ ხელმძღვანელი პოსტებიდან ჩამოაქვეითეს, როგორც ბატონმა ჩაპუტოვიჩმა აღნიშნა, იმიტომ რომ მათ ახალი მოთხოვნები აქვთ. როდესაც შეკითხვა მისცეს, რას ფიქრობს ის ამ საკითხზე, მან თქვა, ეს ბატონ ამ ბატონებს აქვთ უზადო განათლება და უზადო რეპუტაცია და რაც თავარია, ისინი წარმოადგენენ სხვა სახელმწიფოებს და მე არ მესმის რა ანალოგია შეიძლება იყოს, ზუსტად ესევე რა ანალოგია შეიძლება იყოს პოლონეთს და საქართველოს შორის. უკვე გაგეცით მე პასუხი იმაზე, რომ ამ ვითარებაში, როცა ქართული ოცნება და ივანიშვილი ქთავაზობს სკანდალს, რომ პირდაპირ ჩვენი ეროვნული ინტერესების ხიფათს წარმოადგენს, ამ ტიპის საკითხებზე დისკუსია, რა ტიპის ფილტრი არის სწორი დიპლომატიურ სამსახურში, საერთოდ არარელევანტურია და უბრალოდ ქართული ოცნების ძალიან უსუსურ მცდელობას წარმოადგენს, რაც კონტრპროპაგანდას. ოპოზიციისა და მართველი გუნდის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატები ახალ ბრძოლაში ერთვებიან. წინ მეორე ტურია. ახლა ქართველმა მომრჩეველმა უნდა გადაწყვიტოს, ვის ანდობს სახელმწიფო მეთაურის პოსტს, კანდიდატს ფრანგული თუ საბჭოთა დიპლომატიის გამოცდილებით. Сейчас они...